ბატონო ზიად ერთი ჩემი მეგობარი ყვებოდა რომ ერთ-ერთ მიტინგზე ვიყავი და აი ყურადღება მივაქცია რომ ბატონო მე რა ვსაი უბრალო რაღაც 6 თუ 8 მანეთიანი აი ფეხსაცმელი ეცვაო და გული მეტკინაო რა მართლა და იცით როდესაც აი მის სახლში შევა კაცი იქაც ყველაფერს აღსნერა ცისადავის სიღარიბის მართლა გული გეტკინებ მართლა საოცარი იყო ეს ამ პიროვნების უბრალოება, სისადავე და ყოველგვარი პომპეზურობისადმი სიზუვილი და ეს სწორედ აი იმ სახლშიც მოჩანს მის ბინაში სადაც ის ცხოვრობდა აქ არავით არის სხვა სიმდიდრე არ არის გარდა წიგნებისა გარდა მისი საყვარელი როიალისა და გარდა იმ სურათებისა მისი საყვარელი პიროვნებების სურათებისა რომელიც იქ არის და ეს სწორედ აი მის ხასიათზეც მეტყველებს მის ბუნებაზე სისადავის და უბრალოებისადმი ამ სიყვარულზე ეს ტელესტორი ბატონი მერავი მდიდარი კაცი მე სიმართლე გითხრათ საერთოდ ვერ წარმოვიდგენია ნართლად წარმოვიდგენელია ის იმ გაგების მეშანური სიმდიდრის მაგრამ იცით აი მართლა ცხოვრობდა სიღარიბეში ან სხვა სიტყვას იმას ვერ იტყვის ამ არჩნევია მის სახლს მის იატაკს მის ნივთებს აი ყველაფერს მე რომ შევედი იმ სახლში მართლა ძალიან გული მეტკინა და მაინც აი თავის სიღარიბეს როგორ უჭირდა ძალიან ეკონომიური ეკონომიურად რა გაგებით ის ამას გაჭირვებას არ თვლიდა და მეც მაგალითად წლების მანძილზე ასევე ეკონომიურად ვიყავით გაჭირებული და ჩვენ გვავიწროებდა საშინლად ყველანაირად ეს ხელისუფლება და ეს ჩვენთვის ეს არაფერი დიდი უბედურება არ იყო იმიტომ რომ ჩვენთვის თავი იყო ის სულიერი სიმდიდრე რომელსაც ჩვენ მივეწოდით და არა ვთქვათ მატერიალური კეთილდღეობა და ჩვენ მატერიალური კეთილდღეობა რომ ყარებოდა ჩვენ ამ გზას არ დავადგებოდით ნამდვილად ასე რომ ეს სავსებით ბუნებრივია მერა კოსტავასაგან ასეთი დამოკიდებულება ცხოვრებისა იყო კაცი ეს კი მთელი სიცოცხლე წვალებაში ტანჯვაში აი ტანჯვა ეგ სიტყვა ხომ არ არის არა მასთან დაკავშირებით ცარიელი სიტყვა თითქოს ისა რომ ტანჯვა სიტყვა მაგრამ აი ტანჯვა როდესაც რეალურ შინაარ შეიძლება იყო ცხოვრება განვლილი ტანჯვის გზით ასეთი არის მებრძოლის გზა მებრძოლის გზა ასეთია მოწამეობრივი გზა რაც მან თავისი ცხოვრებით დაამტკიცა ბატონო ზიად, აი თქვენ მაინც როგორ გონიათ? სიხარული უფრო მეტი ნახა თუ სიხარული უფრო მეტი ნახა ბატონმა მერაბმა თავის ცხოვრებაში თუ ტკივილი და გული? სიხარული ძალიან ცოტა ნახა მან. ძირითადად რაც მან ნახა ეს იყო ტანჯვა, ეს იყო წამება თავისი ერისთვის, თავისი იდეისთვის და ის ბედნიერია ამით. ჭეშმარიტად უარესად ბედნიერია. აი მის წიგში შავლე გოში არის ასეთი ლექსი პატიმრის ჩანაწერები. და აი როდესაც კითხულობ აი ამაზე რაღაც საშინელი აი არაადამიანური ტანჯვაც და განცდებია აღწერილი ლექსში და ყოველივე ამაზე აი ეს ამის ზემოთ გას აი ამ გაჭირვების და აი მაგრამ ტანჯვაზეა თითქოს ამაღლებული ნამდვილად თვით იმ წამების დროს იმ საშინელ პირობებში აზროვნებდა ეს კაცი ფიქრობდა ქმნიდა შემოქმედება არ დაუვიწყნია, არ დაუვიწყებია მაშინაც კი, როდესაც შიმშილობის სარეცელზე იწვა ნახევრად მომაკვდავი და მაშინაც კი ქმნიდა რაღაცას, ისმით. აი ეს საოცარი ეს ჩანს მის პოემაში შიმშილობა, რომელიც ამ კრებულში შევა, რომელიც ამჟამად უნდა გამოვიდეს. საცვე ამბობ რა ფიქრი რას უსურვებთ მე მის ახლობლებს ეს გრას ამბობ მაგიც და ესეც შე ბატონო ზვიად პირველ 26 მაის ბატონო ზვიად თქვენ პირველად ხდებით თქვენი მეგობრის გარეშე მის დაბადების დღეს პირველად აღარ იქნება თქვენს გვერდით ბატონი მერაბ კოსტავა რა თქმა უნდა სიკვდილი მეგობრებს ჩვენ არ გვართმევს ისინი სიკვდილის შემდეგაც ჩვენს გვერდით რჩებიან და მეგობრებად რჩებიან და მაინც რა განწყობა გეუფლებათ 26 მაისს თქვენი მეგობრის დაბადების დღეს 26 მაისი უდიდესი სიხარულის დღეა ყველა ქართველისთვის მათ შორის ჩვენთვისაც მაგრამ ამავე დროს ეს არის უდიდესი სიმძიმილის დღე ვინაიდან ეს არის პირველი 26 მაისი რომელსაც მე მერაბის გარეშე ხვდები მაგრამ თვით მერაბის თქმის არ იყოს
ან თავის შვილს ტრაგიულად დაღუპულ ირაკლის უცნაი ლექსი, სადაც თქვა: კიდევ კარგი რომ ჩემთვის ირაკლი გარდაცვლილები არ არსებობენ. საბედნიეროდ მეც ასეთი რწმენის გახლავართ და ჩემთვის გარდაცვლილები არ არსებობენ, მერაპოსტავა ჩემთვის გარდაცვლილი არ არის და ეს მიმსუბუქებს ერთადერთი ამ ტვირთს. მაგრამ რა საკვირველია, მაინც დიდი ეს სიმძიმილი და მე უსურებდი ყველა ქართველს, ყველა ჩვენს თანამებრძოლს ყოფილიყოს ისეთი უდრეგი, შეუპოვარი და თავდადებული ერისათვის და მისი დამოუკიდებლობისათვის, როგორც იყო მერაპოსტავა. მის ახლობლებს თუ შეიძლება რა ქნებავთ რომ? დიახ, მე მინდა უსურო მის ახლობლებს, რომ გააცნობიერონ ყოველივე ის, რისთვისაც იბრძოდა მერაპოსტავა, რისთვისაც მან თავი გაწირა და იყვნენ მასავით უდრეკელნი და შეუპოვარნი ამ ბრძოლაში, საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში.